მე დააგვიანეთ თუ შენ მეუბნები? აი ცოტა დააგვიანეთ. კარგად ჩენ? კარგად მე. ცოტა შორის აკროცა ვარ ამ ადგილას. კარგად ხდები ხოლმე? პირველი კლასიდან შეკავთ მე და სალომე. მე უკვე 14-15 წლის ასაკში სახშულების სტუდიაში მოვედით. სადაც მე მოხდა გადარჩევა და თვითონ ილიკა და ნინო მაგვარჩიეს სტაჟიორებში მოხდით მე და მე უკვე ანსამში გადმოვიყვანე სახშულების სტუდიიდან. წევრები ხართ და ხართ. ძალიან რთულია რა, ურთულესია, იმიტომ რომ თუ არ გიყვარს სცენა, თუ არ გიყვარს მაყურებელი, თუ არ გიყვარს ის საქმე, თუ არ გიყვარს რასაც აკეთებ, ვერ შეძლებ. დეიდა ჩემი იყო განსაკუთრებით ამ ბავშვში ჩახედული და დეიდა ჩემს ბავშვებიდან მეც და ჩემიდაც დავყავდით ეკლესიაში. საკმაოდ პატარა ვიყავი, რომ ეკლესიას ვეზიარო.